მრავალფეროვანი რეპერტუარის, გამორჩეული შესრულების მანერისა და განსაკუთრებული არტისტიზმის მქონე ანსამბლ თუთარჩელას კონცერტით. ყოველწლიური ფესტივალი შემოდგომის თბილისი დასრულდა. ფესტივალში ქართველი მუსიკოსების გარდა მსოფლიოში აღიარებული მუსიკოსები იღებდნენ მონაწილეობას, რომლებიც სმენელის წინაშე თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად წარდგნენ. 27 საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის დასკვნითი კონცერტი კი ქალაქ რუსთავის ახალგაზრდული გუნდის თუთარჩელას მონაწილეობით გაიმართა. ახალგაზრდა მომღერლები ხშირად მონაწილეობენ სხვადასხვა ფესტივალებში, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. მე ძალიან ყმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ პროგრამა იყო საინტერესო, დასრება იყო ძალიან კარგი მსმენელის. ყველა იმ სოლისტმა და ჩამოსულმა კოლექტივმა, ვინც მოკატეჟებული ყავდა, მაქსიმალურად მაღალ დონეზე გაართვა თავი შემოქმედებით ამ მოცარნებს. ფესტივალის დროს ყოველთვის არის ღელვა, რომ რამე არ მოხდეს, ვიღაც ავატარ გახდეს, რეისი გადაიდო, ჩამოვა თუ არა, ესეთ ექსცესებიც არ ყოფილა. ამიტომ რომ შევაჯამო, ძალიან ყოფილი ვარ. ეს იყო ჩვენთვის დიდი ზეიმი, იმიტომ რომ ახალგაზრდული გუნდი თუთარჩელასათვის ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ კონცერტი, ეს იყო საიუბილეო ღონისძიება და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ბატონ ვახტან კახიძეს გადაუხო და უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ ჩვენი გუნდისთვის ეს იყო ძალიან დიდი მიღწევა. ფესტივალის შემოდგომის თბილისი 1993 წელს ჯანსუღ კახიძის, თბილისის მუსიკალურ-კულტურული ცენტრის, თბილისის სიმფონიური ორკესტრისა და ქალაქ თბილისის მერიის მიერ დაფუძნდა. ფესტივალის არსებობა ხელს უწყობს საქართველოში მსოფლიო მუსიკალური კულტურის სხვადასხვა ჟანრების პროპაგანდასა და პოპულარიზაციას, განსაკუთრებით კი სიმფონიური მუსიკის პოპულარიზაციას და თბილისის სიმფონიური ორკესტრის შემოქმედების წარმოჩენას.